Salme bicișeam megobrebom, taros arxis tumrebo, taros arxis gamomzerebo. Chiar vim copie bici taros arxe, medet cuen, medet cuen pis gaișle, bat aro aset temazem. Rugor xedas xor bici xvadas xvas peruibs taro. Aha, rugor xedas cuenit xovre bici xvadas xvas peruibs. Rugor xedas cuenit xovre bici. Veni, ცხოვრების სხვადასხვა სფეროებს ტარო, ფული, მეგობარი, პირადი საკითხები, სისუსტეები, თქვენი სისუსტეები, რაშიც ხართ აქტიური, რისი მოთხოვნილებაც გაქვთ, მტრები, როგორ ხედავს თქვენს მტრებს და თქვენი გზა, ეგრეთ წოდებული პალასა, რა გზას გადიხართ. Მოდით ვნახოთ აბა. Ვნახოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენ. Როგორ ხედავს თქვენი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებს ტარო. Აქ მე დამჭირდება ჩვეულებრივი ტარო, არ მინდა ეს ამხელა ტარო. Ანუ აი ეს. Როგორ ხედავს თქვენი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებს ტარო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. Თქვენ როგორ ხედავთ? Პირველ რიგში, აი ცენტრში ხართ თქვენ. Შემდეგ პირადი საკითხები აი აქეთ. Ფული აქეთ. Მეგობრები, მოყარე, მოყარე და მეგობრებში ერთად არის მეგობარი, მოყარე აი ესე. Შემდეგ აქეთკენ რაშიც ხართ აქტიური, ანუ რაც გინდათ, რაც გსურთ, აი ორგანიზმით რაც გსურთ, რაში ხართ აქტიური. Სისუსტეები აქეთკენ რაშიც ხართ სუსტი, ნუ არ გამოგდით ეს საქმე. Მტრები, როგორ ხედავს თქვენს მტრებს? Da, bolos, tkveni gza, ეგრეთ წოდებული palasa. Როგორ ხედავს ამ თქვენს გზას? Da, ro, აი აქ. Დავიწყოთ. Tkven. Tkven როგორ ჩანხართ? Აქ ჩანხართ თქვენ როგორც მეოცნები ადამიანი, ფიქრი, მხოლოდ ფიქრები, ოცნება, გეგმები, რაღაც გეგმები გაქვთ, იხარეთ, გეგმები გაქვთ. Da, ვნახოთ აქვე შევეკითხოთ აბა თქვენი წარმატება. Იცით რა არის, იბრძვით, მაგრამ რასაც შრომობთ, რასაც მუშაობთ, ხო, ისეთი წარმატება არ ჩანს. Შესაბამისი. Შესაბამისი შედეგი არ არის, რასაც თქვენ წვალობთ. Აბა ვნახოთ მომავალში როგორ ხედავთ თქვენ. Აქ ჩანხართ თქვენ. Აქ გამოჩნდა თქვენი პირადი საკითხები. Აი ნახეთ, შეყვარებულები გამოჩნდა. Მე ვფიქრობ, რომ ურთიერთობაზე თქვენი ფიქრები გართმევთ ენერგიას, რომელიც აზარალებს თქვენს ფინანსურ ხარეს. Ძალიან ბევრს ფიქრობთ თქვენს პირად საკითხებზე, რომელიც პირდაპირ მოქმედებს თქვენს ფინანსურ საკითხზე. Aba აქ პირადში გადავიდეთ, ერთი პირადში. Პირადში რაც შეეხება თქვენ გაგვერდებათ ვიღაც პიროვნება. Გაგვერდებათ და ნაბიჯებს არ დგამს, რამდენადაც თქვენ ხართ მისი ობიექტი, დაკვირვების ობიექტი. Aba ვნახოთ. დაკვირვების ობიექტი. Იცით მისი აქტივობა ჩანს. Da, იმდენად გადააჭარბებს აი ამ აქტივობას და აი ამ რაღაცა როგორი აქტივობა, იცით რომ აბაკუნებს ადამიანი ერთ ადგილზე ფეხს და წარმატწინსვლა კი არ ჩანს გესმით და აი ასეთ უაზრო აქტივობას მოყვება ის რომ თქვენ დაკარგავთ ეს ადამიანი. Გაუშვებს ხელიდან შანსს თქვენი სახით. Ანუ შესაბამისად თქვენც დაკარგავთ მას, მაგისი თქმა მინდოდა. Ეს საუბარი მაგ პირად საკითხებთან. Რაში ხართ აქტიური, ვნახოთ აბა თქვენი აქტიურობა. Ოჰ, აქტიური ხართ უმოქმედობაში. Თქვენი ფიქრები, თქვენი
თქვენი სტაგნაციური მდგომარეობა, რასაც განაპირობებს თქვენი დეპრესიული განწყობა. Da, ეს დეპრესიული განწყობა არის როგორც ფინანსური საკითხები, აგრეთვე პირადი საკითხები, ყველაფერი ერთდროულად გაფიქრებთ. Ვნახოთ გამოსვლა ამ დეპრესიული მდგომარეობიდან, გამოსვლა საკუთარ თავს ებრძვით. Ნახეთ მფარველი ანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით. Aba როგორ შეიძლება რომ თქვენ გეშინოდეთ რამის და რამეზე ნერვიულობდეთ? Როცა სამყარო თქვენს მხარეს არის. Თქვენი მეგობარი მოყვარე, აბა ნახოთ როგორ ჩანს რამდენად მეგობარია ეს თქვენი. Თქვენი მეგობარი მოყვარე. Კი ბატონო, ჩანს აქ თქვენი მეგობარი მოყვარე. Აი, აქ ჩანს, რომელიც გაძლიერებთ თქვენ. Იმპერატრიცა ამოვიდა, იმპერატორი ქალი. Შემდეგ ეს არის მტრები. Trebuie să ne uităm la rogor, șansa, alcoșa din nebebita, trebuie. Tkvenim teri rari, sicit, tavit gadașueba, gheoat, cartobași. Aia s-ar zice tkvenim teri. Da, mere vegar certe bitrome. Talent regadasul, cartobai, cit, da, ma smukoba, și mnex, agnați uri tkvenim gomareoba. Aies. Aies smukoba, home, aies. Da, ai aset schorob, aset gag out tkven schoreba. Stagnațiuri მდგომარეობა მოყვება გართობა, გართობას მოყვება ისევ stagnațiuri მდგომარეობა, მერე ისევ გართობა და აი ესე ხანისე, ხანაზე, ხანისე, ხანაზე და რეალობას არ გინდათ რომ გაუსწოროთ თვალები. Რეალობას თითქოს არ გინდათ რომ გაუსწოროთ თვალები, იცით, იმდენად არ მოგწონთ ეს თქვენი რეალობა. Არად ეს თქვენი გასაკეთებელია. Თქვენ თუ არ გადალახეთ ეს თქვენი რაღაცა ბარიერები და პრობლემები, ვინ გადალახავს? Სხვა. Რაც არის თქვენი გასაკეთებელი, თქვენ უნდა გააკეთოთ. Თქვენი გზა ეგრეთ წოდებული პალასა. Არა, ჯერ ესე მაქვს გასაკეთებელი. სისუსტეები, თქვენი სისუსტეები ნახოთ აბა. თქვენი სისუსტეები, სამყარო ხედავს თქვენ სისუსტეებს. თქვენი სისუსტე არის ქალი. თქვენი სისუსტე არის ქალი. Და იცით რა არის? აქ ჩანს სურვილი, სურვილი რომ თქვენ გქონდეთ სერიოზული ურთიერთობა. Mă mgoni ești mama kacia. Anda ori veskesi, zici trari. Ak mama kacit sar da kalbatonic. Modita se vtkat, tkveni sisusti aris, tkveni partniori. Vinc gepi krebat. Kalebis tvis mama kaci, mama kaci bis tvis kalebi. Poges mit. Imitor, ak čan stkvili. Pogos mama kaci, ase ve kalbatoni. Tkveni sisuste aris partniori, partniorze pikri. Misi tkveni survili. Rom იყოს თქვენს გვერდით, აი ნახეთ, თქვენი სურვილი, მაგრამ ნაბიჯს ვერ დგამთ, ვერაფერს ვერ აკეთებთ იმისათვის, რომ ის იყოს თქვენს გვერდით, ვერაფერს ვერ აკეთებთ. Ფული, ფულის ამბავი და ამოვიდა ეგრევე ფულიც. Ნახეთ, როგორ ჩანს თქვენთან ფული მომავალში, ტუზის მონეტები ამოვიდა და არა მარტო ფული, ამასთან ერთად ამოვიდა გზა, გზახსნილი, ასე რომ ვთქვათ. Გზახსნილია თქვენთვის ფინანსური კეთილდღეობისკენ. Ეს რა თქმა უნდა, მათთვის ვისთვისაც პრიორიტეტული არის ფინანსური კეთილდღეობა. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა და ვისაუბრეთ რაზე? Როგორ ხედავს თქვენი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებს და რომ? Აი ასეთნაირად დაინახა თქვენი ცხოვრების. Ой, მე ეს დამავიწყდა ერთი. Ერთი კარტი დამრჩენია. Თქვენი გზა ეგრეთ წოდებული პალასა. Თქვენი გზა ეგრეთ წოდებული პალასა აქ ჩანს ცოტა რაღაც დაბნეულობა და ემოციები. Დაბალ ნახოთ სად მიდის ეს თქვენი გზა. Აქ ჩანს თლიანად თქვენი ხასიათი. Მოდით აღარ დავობრუნდები ამ თქვენს ხასიათს, ვინაიდან ეს ყველაფერი აქაც გამოჩნდა. Და რაც მომეწონა, აი ეს არის, რომ ფული ჩანს, ფინანსური კეთილდღეობა ჩანს და აგრეთვე თქვენი მეგობარი თუ შეიძლება სამყარო გიდგათ გვერდში, სამყარო გიდგათ გვერდში, რომელიც გაძლიერებთ. Აი ესე. Და აგრეთვე კიდევ ნახეთ სამყარო, აი ნახეთ აი ესეც. Და ღვთისმადლი დაგვავიწყდა, ღვთისმადლი ნახეთ ოგორი, ღვთისშეწევნა.
ეს არის პერსპექტივა, რომ ერთჯერადად გამოჩნდეს რაღაცა დიდი თანხა თქვენს ხელში. საიდანღაც არ ვიცი, შეიძლება მემკვიდრეობა. მემკვიდრეობა გადმოვიდეს რაღაც ან არ ვიცი, ვიღაცამ გაჩუქოთ, ან სულაც ლატარიაში მოიგოთ ფული. Შეიძლება, კი, შეიძლება. სხვა თუ იგებს, თქვენ შეიძლება მოიგოთ. აი, აქ ჩანს ესეთი ღვთისმადლი დიდი სიხარული. Მოკლედ აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, როგორ ხედავს თქვენი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებს და რო. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ, რომ ხართ ჩემი არხის გამომწერები, ვინც ახლა იწერთ, ყველას დიდი მადლობა, ვისაც გამოწერილი გაქვთ უკვე, იმათაც დიდი მადლობა და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, თქვენც დიდი მადლობა, თუ გადაწყვეტავთ რომ გამოიწეროთ, ხო ძალიან კარგი, თუ არა და თქვენი ნებაა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ უკვე რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. შეხვიდეთ ამ სიტუაციაში თუ გახვიდეთ, შემოუშვათ თუ არა კონკრეტული პიროვნება თქვენ ცხოვრებაში თუ არა. როგორ მოიქცეთ ემიგრაციაში, წახვიდეთ თუ არა. თანხმობა თქვათ თუ არა ამა თუ იმ შემოთავაზებაზე და ამაზე ყველაფერზე გექნებათ პასუხი ტაროსაგან, შემოკარგებო. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ და რანაბიჯი გადადგათ. აი ესე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში, ესე გვეხმარება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.